მაშასა რეკლამის შემდეგ ჩვენ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით და გავნაგრძობთ არჩევნების შედეგებზე საუბარს. ჩვენი სტუმრები არიან პოლიტიკური პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. მოგესალმები, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ დავპატიჟეთ ყველა პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენლები, პარტიების წარმომადგენლები, თუმცა ისინი, ვინც მიიღეს ჩვენი მოწვევა, არიან ქართული ოცნების, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლები და დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ მონაწილეობას იღებთ გადაცემაში. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრჩებით და გადაცემის სრულობის დროს თქვენთვის საინტერესო შეკითხვებით კვლავ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 23 28 95. რამდენად მოსალოდნელი იყო თქვენთვის ის შედეგი, რაც ამ არჩევნებში მიიღეთ? გიორგი გიაშვილი, ქართული ოცნების წევრი. რამდენად მნიშვნელოვანი იყო შედეგი, ხო? პირველ რიგში თქვენი მოსალოდნელი. კი. პირველ რიგში მინდა რომ საქართველოს მიულოცო დემოკრატიული წესით ახალი პრეზიდენტის არჩევა ბატონო გიორგი მარგველაშვილის. რაც შეეხება არჩევნებს, ვიმუშავე და შედეგიც მივიღეთ, ასე ვთქვათ. კი, გარკვეულწილად გადაზღვარს 50%-ზე მეტი ზღვარი ავიღეთ, გადავედით, მაგრამ გასაკეთებელი კიდევ ბევრი არ ალბათ გავაკეთებთ კიდევ შემდგომში. მეორე ხიზანიშვილი, ქართული ოცნება შეხვედრების კოორდინატორი. დღევანდელი შედეგი ნამდვილად ძალიან კარგი არის, მაგრამ თუ უფრო მეტი შევგეძლო, მაგრამ ამას ალბათ შემდეგ შეიძლება დავამტკიცებ. მომავალში მოდის ადგილობრივი არჩევნები და ადგილობრივ არჩევნებში ალბათ კოალიცია ისევ თავის სიტყვას ითხოვს. თელავში არისო ისეთი მაღალი პროცენტი ქართული ოცნების კანდიდატის გამარჯვების 50%, მაშინ როდესაც სხვა რეგიონებში 62% იყო. თქვენ რით იხსნით ამ შედეგს? კი ბატონო, მე მოგახსენებ, თელავში იყო 50% და ცოტა მეტი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს გარანტირება იმან, რომ აუცილებლად ყველა საქართველოს მასშტაბით ეს გამორჩეული არის თელავი და ყველა პოლიტიკური პარტია, რომლებიც თელავსი არიან გამპირობებული, ძირითადად აქცენტს აკეთებენ, რომ კახეთში მოიგონ თელავი. და ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა პოლიტიკური პარტიებმა ძირითადად აქცენტი გააკეთეს თელავზე და ამიტომ იყო ეს პროცენტი, მაგრამ ჩვენ შევძელით ის, რომ მაინც გაგვემორჯებინა. ასევე აღსანიშნავია, ალბათ თქვენ მოგეხსენებათ, რომ როდესაც წინა საარჩევნო პერიოდი იყო, ყველა პოლიტიკური პარტიები, როგორც ბურჯარაძე, ასევე ბაქრაძე და სხვები, ძირითადად თელავში მართავდნენ გრანდიოზურ შეხვედრებს, რომელი გრანდიოზურ შეხვედრებთან მათ ეგონათ, რომ ქართული ოცნებას დაამარცხებენ, მაგრამ ვერანაირად ვერ დაამარცხეს. და კიდევ ვიმეორებ, რომ ეს შედეგი გაუმჯობესდება ადგილობრივ არჩევნებზე და ამას გვიჩვენებს დრო. თქვენ რით იხსნით ამ გამარჯვებას და შედეგს რამდენად ელოდით? Ну, შედეგს რა თქმა უნდა ველოდით, სხვანაირად გამორიცხულია ყოფილიყო. მამუკა გიგულაშვილი, ეროვნული ფორუმი. რაც შეეხება ახსნას, ახსნარი ძალიან მარტივი. ხალხს ამოუვიდა ყელში ძველი სახეები. მე ასე ხსნი. ბაქრაძე ძველი სახეა, ბურჯანაძე ძველი სახეა. ყველაზე მეტი ასე ვთქვათ, ხმა ამ ორმა კანდიდატმა მოაგროვა. ანალოგიურად სიტუაცია ქრისტიან-დემოკრატებს არ ეწყინებათ. ძველი სახეებია, ლეიბორისტული პარტია. ამ 4 კონკურენტის გარდა ასე თუ ისე რაოდენობა ხმებისა მეც არც ერთ პარტიას და არც ერთ კანდიდატს არ აუღია. ასე რომ მე მთლის სიახლით და იმის იმით, რომ ივანიშვილის ფაქტორმა და არომადგენელი რამდენად ეთანხმება ამას, რომ რადგან ძველი სახე იყო გიორგი თარგამაძე, ამიტომ ვერ მიიღეთ ის შედეგი არჩევნებში, რასაც ელოდით ალბათ და რით იხსნით არჩევნების შედეგებს? პირველ რიგში მიესალმები მაყურებელს, მიესალმები სტუმრებს, ნოდარეშვილი, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი. პირველ რიგში ძალიან მარტივად და სახსნელი ეს ყველაფერი, თუნდაც კიდან გავიხსენოთ, რომ ბიძინა ივანიშვილმა გარდა ნაციონალური მოძრაობისა და თვითონ კოალიცია ოცნებისა ყველაზე წამოაყენა რაღაც ბრალდება, რაღაც ისაუბრა, რომ ზოგი იყო მოღალატე, ზოგი იყო უკვე დიდი ხანი და ფულზე გაყიდული და ასე შემდეგ. ხას უსვა გარდა ნაციონალური მოძრაობისა და კიდევ იმიტომ აიღო ნაციონალური მოძრაობამ ამხელა ხმები და ამხელა რეიტინგი. რაც შეეხება იმას, ნუ მოველოდით ამ შედეგს, თუნდაც იმიტომ, რომ საკმაოდ დიდი თანხა დახარჯეს იმ პარტიებმა, რომლებმაც ხმა მიიღეს და მოგახსენებთ, პოლიტიკაში თანხა ძალიან დიდ როლს თამაშობს და სამწუხარო ის არის, რომ 60% არ მოვიდა არჩევნებზე და მე ეს უფრო მეტად მაშფოთებს, იმიტომ რომ 60 რით იხსნით ამას? დაბალ აქტივობას
ანუ სწორედ ეს 60% რო არ მოვიდა ნიშნავს იმას რომ 60% არ ნიჰილიზმში და აქედან გამომდინარე არც ქართულ ოცნებას უცხადებს ხარდაჭერას არც ნაციონალებს არც ხვებს ასე რომ დიდად გასახარი არც ქართულ ოცნებას აქვს და არც ნაციონალებს და მithumetes არც ჩვენ ნუ აი 60% რო არ მოვიდა და ამას ხსნით იქით რომ იმიდან რომ ხალხი დაიღალა 60%-ში თქვენი მხარდამჭერები იყვნენ არა ყველა არა რა თქმა უნდა სხვადასხვა პარტიების ხარდამჭერები მაგრამ საბოლოო ჯამშალოდ ჯერჯერობით არც არავისი და მე ამას ხსნი იმით რომ ხალხი დაიღალა თქო ქართული ოცნება ერთი წელია ხელისუფლებაშია და ის დაპირებები პოლომდე კი არა და ნახევარიც ვერ შეასრულა და ხალხი ხვდება რომ ძნელია თავარ დაპირება ადვილია მაგრამ შესრულება ძნელია მე მათიც მესმის მაგრამ ხალხი ამას ხვდება და ამან გამოიწვია ეს ნაკლები აქტივობა და ნიჰილიზმი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები რითი ხსნიან იმ შედეგს რაც მივიღეთ და იზიარებთ თუ არა იმას რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ნიჰილიზმშია გადავარდნილი და რითი ხსნი დაბალ აქტივობას ამარჩევნების მოგესალმებით ბატონო სტუმრებო მივესალმები მაყურებელს მივესალმები თელ კახეთს და რა თქმა უნდა თელავს ну პირველ რიგში ამ მოვლენის ივანე ბუშიკური პირველ რიგში შეიძლება ითქვას, რომ ეს არჩევნები ჩატარდა და ეს ჩატარება იყო ქართველი ერისთვის, საზოგადოებისთვის წინ გადადგმული ნაბეჯი. პირველად ალბათ ქართულ რეალობაში მოხდა პირველი პირის ცივილურად ქაშება. ამიტომ მე ამ მხრივ მოხარული ვარ როგორც საქართველოს მოქალაქე და მიხარე რომ ჩემმა ერმა ჩვენმა ერმა ასეთი მაღალზნეობრივი თვისება გამოამჟღავნა. Ну, რაც შეეხება ამ პროცენტები რომ თქოს, რა თქმა უნდა, ყველა გამოსვლელის სიტყვას აქვს თავის საფუძველი და ეს უსაფუძვლოდ არ არის. Ну, რაც შეეხება რამდენად რეალური იყო ამას ჩვენ გვჩვენებს მომავალი დრო და იმედი მაქვს, პირადად მე იმედი მაქვს, რომ ეს არის უაღრესად წინ გადადგმული ნაბიჯი და დიდი იმედები გამაჩნია მე ამ არჩევნების შემდეგ. პირადად მე. საინტერესოა, რას ფიქრობენ არჩევნების იმ შედეგებზე, რაც მივიღეთ მოსახლეობის დაბალ აქტივობაზე, ნიჰილიზმზე, რაც არსებობს ადგილობრივ მოსახლეობაში თუ ზოგადად ქვეყნის მოსახლეობაში, რაზეც საუბრობენ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები თქვენი შეფასებების მოსმენ. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. Ну, рад შეხება акти Николо Шарошидзе, Телавис демократიის სკოლა. Рад შეხება, ანუ акт დაბალ აქტივობას, ну, ეს არჩევნები არ იყო ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობის, სამკვირვო სასიცოცხლო მნიშვნელობის. აქედან გამომდინარე იყო აქტივობა ძალიან, ну, დაბალსაც ვერ დავთ იყო ნორმალური საშუალო მაჩვენებელი, თუ შევადარებთ, ну, განვითარებულ ქვეყნებს და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს. ნორმალური აქტივობა. საპარლამენტო არჩევნების შედეგებზე საუბრობდა ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დავით მკალავიშვილი, 67% იყო მოსახლეობის წინ არჩევნებზე და ალბათ დაბალია ხო იმაჩვენებელთან შედარებით. კი, რა თქმა უნდა, იმაჩვენებელთან შედარებით დაბალია, თუმცა წღანც აღნიშნე, ეს არჩევნები იყო თვისობრივად განსხვავებული წინ არჩევნებისგან. წინ არჩევნებზე იყო საკმაოდ დაძაბული გარემო, იყო საკმაოდ მაღალი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ტემპერატურა და იქიდან გამომდინარე იყო აქტივობაც მაღალი. ერთი წლის შემდეგ, ასე ვთქვათ, ცოტა დასტაბილურდა და არ იყო ისეთი აქტუალური და ძალიან დიდი მნიშვნელობის და ძალიან დიდი გადამწყვეტი არჩევნები. აქედან გამომდინარე, მოსახლეობა იყო ალბათ ნიჰილიზმში და იქიდან გამომდინარე, მოსახლეობის 55% არ მივიდა არჩევნებზე, გამოიწვია ზუსტად იმან, რომ როდესაც მივიდნენ და გადაწყვეტეს რაღაც, ისინი კვლაველოდებიან დღესაც შედეგს. და რა მოსახლეობა ალბათ დაინახა ის რომ არ არის ის შედეგი, რასაც მოალოდნენ და აქედან გამომდინარე არ მივიდა ამ არჩევნებზე. მოგესალმებით, გიორგი ალმახელიძე, დემოკრატიის სკოლა. მიულოცავ გამარჯვებულ პოლიტიკურ სუბიექტებს. ეს მრავლადარიან სტუდიაში, თუმცა სამწუხაროდ დამარცხებული პარტიების წარმომადგენლები არ მოვიდნენ გადაცემაში. ალბათ გასაგები მიზეზების გამო. რა შეეხება შედეგებს, რითი შეიძლება აიხსნას, ბევრი ფაქტორია. ერთ-ერთი იყო ის, რომ მე პირადად როგორც სუბიექტი ფიქრობდი, რომ მეორე ტური დაინიშნებოდა. თუმცა რა შეეხება იმას, რომ ხალხის ნაკლებობა იყო საარჩევნო უბნებზე, საპრეზიდენტო არჩევნებზე 2013 წელს, ეს განაპირობა იმან, რომ როგორც ნიკამ ახსენა, პოლიტიკური აქტივობა და პოლიტიკური ამინდი არ იყო ისეთი მაღალი, როგორც იყო საპრეზიდენტო არჩევნებზე განსხვავებით საპარლამენტო არჩევნებზე. მაშინ უფრო დიდი იყო მოქალაქეთა
მოქალაქეობრივი მოვალეობის გამოხატვა არჩევნებზე მისვლის თვალსაზრისით ეხა უფრო ნაკლებად იყო, რადგან ძალიან ბევრ ადამიანს მიაჩნდა, რომ მაინც ერთი პოლიტიკური სუბიექტი გაიმარჯვებდა, იმის მიუხედავად ისინი მივიდოდნენ თუ არა საარჩევნო უბანზე. ყველა კანდიდატი აქვეყნდებდა კვლევის საკუთარ შედეგებს და აცხადებდა, რომ სწორედ ის იმარჯვებდა ამარჩევნებში. ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელი კანდიდატი პრეზიდენტობის არჩევნების შემდეგაც აცხადებდა, რომ ის იყო გამარჯვებული. რამდენად დაემთხვა კვლევის შედეგები არჩევნების შედეგებს და რამდენად სანდო არის ამგვარი კვლევები? ხო, ბევრი ორგანიზაცია აქვეყნებს ხოლმე მსგავს შედეგებს, სხვადასხვა ინდექსებით ხდება კვლევა, სხვადასხვა რეზულტატები იყო. Ну, ყველა აზრს აქ არსებობის უფლება, მაინც დემოკრატია მაგასაც გულისხმობს, რომ ყველა აზრს აქ რაღაც თავისი არგუმენტაცია დასაბუთება. რაც შეეხება სხვადასხვა რეზულტატს, მე უფრო იმ რეზულტატების და ინდექსების მჯერა, რომელმაც ეშტეგი დადო, რადგან წინა საარჩევნო პერიოდში მე რომელ კვლევებსაც ვეცნობოდი, დაახლოებით ანალოგიური ტიპის შედეგები იდებოდა, რაც არჩევნებმა რეალურად დაასაბუთა და გარკვეული ვერდიქტი გამოუტანა ამ ყველაფერს. როგორც გიორგი მაღნიშნა, მნიშვნელოვანია ძალიან თუ ვინ ატარებს კვლევას და რა მეთოდით ატარებს კვლევას. აქედან გამომდინარე, წინა საარჩევნოთ იყო რამდენიმე კვლევა, თითქმის ყველა ისეთი ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ ჩატარებული კვლევა დაახლოებით ამ შედეგს აჩვენებდა. ყველა კვლევაში ლიდერობდა გიორგი მარგოლაშვილი, შემდეგ მოსწრებდნენ ქალბატონ ნინო ბურჯანაძე და ბატონი დავით ბაქრაძე და შემდეგ იყო სხვა პოლიტიკური პარტიები. აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ წინა საარჩევნო კვლევები მეტნაკლებად იყო კარგი და აჩვენა ის არჩევნები, დაამტკიცა არჩევნების შედეგებმა ეს ყველაფერი. Ну, ვეთანხმები გამოსვლელებს, რასაც სენი ადასტურებენ. ჩემი აზრით, ის კვლევები, რაც ჩატარდა, მიახლოებით იყო, პრინციპი დადასტურდა, ფაქტიურად დადასტურდა. შემიძლია თქვა, რომ დადასტურდა ეს კვლევები, დადასტურდა რეალურად დადასტურდა. პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები აცხადებენ ხოლმე, რომ ნაკლებად სანდოა თუ არ არის ისეთი შედეგი, რაც მათი კანდიდატისთვის იყო და უშოთ მისაღები. რამდენად ენდობიან პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები აღნიშნულ კვლევებს? Ну, კვლევის გარეშეც დღეს, თქო, ყველაფერი უკვე ცხადი იყო. Но убрат нормалурад муазровни ადამიანი მიხვდებოდა ისედაც. შეიძლება ზუსტად პროცენტებში არ გაეთვალა, მაგრამ ყველა მიხვდებოდა რა შედეგი იქნებოდა მარჩევნებზე, თუმცა რა თქმა უნდა ნებისმიერი კვლევა შეიძლება შეცდეს, ნებისმიერი შეიძლება იყოს მიახლოვებითი. იყო ორგანიზაციები, რომლებიც მიახლოვებით რას ამბობდნენ, რა თქმა უნდა ზუსტად შედეგი დაიდო. იყო კვლევები, რომლებიც საკმაოდ ასწრნენ რეალობას. თუმცა ყველა კვლევა ვერ იქნება ვერც საეჭო და ვერც სანდო. რეალურ შედეგს აჩვენებს არჩევნები და ის პოლიტიკური გარემო, რომელი გარემოც წინ არჩევნებს წინ უძღვის. აქვემდე და ტელემაყურებლებს შევახსენო, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და გადაცემის მსვლელობის დროს თქვენთვის საინტერესო შეკითხვები შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 23 28 95. Ну, რაც შეიძლება, კოლეგებს, რაც შეიძლება, ну, არის ესეთი ხუმრობა, არის სამი ტიპის ტყუილი: კეთილი, ბოროტი და სტატისტიკა. კვლევები არის სტატისტიკის ერთ-ერთი ნაწილი. ანუ ეხლა იმაზე თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს ტყუილი იმის მიხედვით ვის როგორ უნდა ისე აჩვენებს. Ну, მართლა ბევრი რამეა დამოკიდებული მეთოდიკაზე, მეთოდოლოგია როგორია, პლუს გარდა ამისა, სად არის ჩატარებული. იმიტომ რომ იმის მიხედვით, რომელ რაიონში ჩაატარებენ კვლევას, შედეგი იქნება განსხვავებული. ძირითადად რაც ხდებოდა კვლევები ასე თუ ისე ობიექტური, რომლებიც არის დაახლოებით დაემთხვა შედეგებმა აჩვენა ეს და რაც შეეხება ისეთი პარტიის მიერ დაქირავებული საკმაოდ ვიწრო სპეციალისტები, რომლებიც აკეთებდნენ, ვიწრო პროფილის სპეციალისტები, რომლებიც აკეთებდნენ კვლევებს, ისინი იმათ აცდენები ჰქონდა ძალიან დიდი რეალურად. შეგნებულად ალბათ, ხო? Ну, არ ვიცი, ეხლა ну ფსიქოლოგიის ფაქტორია, ქართული კაცი ესეთია, რომ ჩემთან და მეტყვიან, მე ამ პარტიისა ვარ. კი, კაცო, დაგიჭერ ხმას. Ну, ესეთები ვართ რა. ფულს არავის თქვენთან. Ну, რა თქმა უნდა, და ეხლა ამ ფაქტორს ის ამერიკული მეთოდოლოგია არ ითვალისწინებს. მე ვერ დავეთანხმები წინა გამოსვლის, რომელი პარტიაც ატარებდა იმის შედეგს და წინა საარჩევნოთ რამდენიმე დღით ადრე დაიდო ერთ-ერთი კვლევა, რომელიც იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ დაკვეთილი კვლევა და საკმაოდ გერმანულ თვალსაზრისით გრინბერგმა ჩაატარა ეს კვლევა და სადაც 48% ჰქონდა გიორგი მარგულაშვილს, შემდეგ მოსდევდა 22-24% დავით ბაქრაძე და შემდეგ ნინო ბურჯანაძე. ფაქტურად დიდი ცდომილება არ არის. ან დიდი ცდომილება არა, თვითონ იყო ეს
გაცხადებული და ღიად ნათქვამი, რომ ეს იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ დაკვეთილი კვლევა, რომელმაც ეს შედეგი აჩვენა. აქ შემიძლია მე დავუმატო ის, რომ არჩევნებთან დაკავშირებით პოლიტიკაში არის ესეთი მცნება, რომ მთავარის კი არ არის ვის ირჩევენ ან ვინ ირჩევს, მთავარის არის ვინ თვლის. ანუ თქვენ მიანიშნებთ, რომ დათვლის დროს იყო? არა, მე არაფერს არ მიანიშნები, ვადავ რომ ასეთი რამ არის. მთავარის ვინ თვლის? კვლევათან დაკავშირებით მე მოგახსენებთ, ჩვენ ვეცნობობთ ყველა კვლევებს და თითქმის ეს ყველა კვლევები, რომლებიც გამოცხადებული იყო, დაემთხვა მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, და არჩევნებას დაადასტურა. მაგრამ მე უფრო სხვა რაღაცა მინდა გითხრათ. აი ეს დაბალი აქტივობა რამ გამოიწვია, რომ ეხლა ჩვენ მეგობრები ძანობდნენ, ჩვენ უნდა გავიხსენოთ საპარლამენტო არჩევნები, სადაც ასეთი დიდი აქტივობა იყო და ეს აქტივობა გამოიწვია იმ რომ მაშინ იყო რობიტყა საკუთრო სასიცოცხლო ბრძოლა, რომ დღევანდელი ძველი ხელისუფლება უკვე აგვესტუმრებინა და ამიტომ იყო ეს დიდი აქტივობა. დღევანდელი ეს 42%, როგორც მეგობრებმა არჩენს, არც ისეთი დაბალი აქტივობა არის და ამიტომ უფრო მაღალი აქტივობა იქნება ისევ ადგილობრივ არჩევნებზე. ამიტომ ეს კვლევებიც და დღევანდელი აქტივობაც ალბათ კიდევ გამოაჩენს ადგილობრივ არჩევნებზე შედეგები როგორ იქნება. ბევრმა პოლიტიკურმა ძალამ ძალები მოსინჯა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ და შესაძლოა ამიტომაც ჩაებნენ წინასწარ წაგებულ არჩევნებში, საპრეზიდენტო არჩევნებში. ნამდვილად ბევრი პოლიტიკური ძალა მოსინჯა, იმიტომ რომ 23 კანდიდატი იყო პრეზიდენტობის და თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად ჭირდება ქვეყანას ამდენი კანდიდატი პრეზიდენტობის? ჭირდებოდა უკვე? თუ ჩემი აზრი არის, მე ნამდვილად ვფიქრობ ეს ძალიან დიდი იყო. ну албат საქართველოსის 3-4 კანდიდატი უკვე საკმარისი უნდა იყოს და ყველა კანდიდატების ირგული უნდა ვიყოთ გაერთიანებული და აი ამ კანდიდატებიდან ვინც გამარჯვებს უკვე გამარჯვებულიც იქნება. რა შეეხება კლუბების შედეგებს, რა თქმა უნდა ვეთანხმებით და რეალობაში მივიღეთ ის, რაც კლუბმა გვიჩვენეს. გარდა ამისა, აქ იყო ერთი რაღაც მომენტი, რომ დაბალი იყო აქტიურობა, დიახ, გარკვეულწილად დაბალი იყოს ეს ყველაფერი, მაგრამ რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? ჩემს აზრით გამოიწვია იმა, რომ სახელმწიფო რესურსი არ იქნა გამოყენებული ქართული ოცნების მიერ. დიახ, ბატონება. ანუ თუ ადმინისტრაციული რესურსი არ გამოვიყენეთ, ხალხი არჩევნებში არ მივა? არა. ვისაც უნდა და მოვიდა, მაგრამ ზალდატანება რო უნდა ყოფილიყო, ესეთი რაღაც არ იყო, როგორც ადრე იყო. მე ეს ზალით თუ არ მიიყვანე ამ არჩეული არჩევნებზე, არჩეული სამომავლოდ უფრო ბევრი მოვა. თავისით მოვა. ეს პირველი უპრეცედენტო შემთხვევა იყო ჩვენი ისტორიის განმავლობაში. ხომ მეთანხმებით? კარგით, და ჩვენი გადაცემის მთავარი კითხვა, რამდენად სამართლიანად და ობიექტურად ჩატარდა არჩევნები, თუ ქონდა ადგილი დარღოვებს და რამდენად შესაძლებელი იყო, რომ ეს ამ დარღოვების შედეგები ასახულიყო არჩევნების შედეგებს? მოგახსენებთ, ძალიან სამართლიანად ჩატარდა არჩევნები. თუნდაც ის ფაქტი, რომ მხოლოდ კენჭისყრის პროცედურებთან დაკავშირებით დაიწერა ერთი, ორი ოქმი დაიწერა ძირითადად, ხო ესეა? ერთი და იგივე ფაქტთან დაკავშირებით, ეს იყო მერვე უბანთან. დანარჩენი დაიწერა მხოლოდ და მხოლოდ შემაჯამებელი ოქმების ასლის გაცემასთან დაკავშირებით. რას ნიშნავს ყოველივე ეს, თუ არა იმას, რომ არჩევნები კარგად ჩატარდა? მე ამას ვიტყოდი. არჩევნები ამდენ ჩატარდა დემოკრატიულად, მე მგონი ასეთი არჩევნები საქართველოს არ ახსოვს. მეც აღარ უსმენდი თქვენ სტუმრებს და ეს სტუმრებიც თვითონ აღნიშნავდნენ, არც საიას და არც საოლქოს არ დაუფიქსირებ ისეთი ცუდი და მძაფრი შედეგები, რომლებიც თუ რაიმე შედეგებზე იქნებოდა გავლენიანები. ამიტომ ყოველთვის ეს საარჩევნო ადმინისტრაციული რესურსი დღეს არანაირ გამოიყარა. იქიდანაც ფაქტი არის, რომ არაჯალა, რომელიც ეს სოფელი გამოირჩეოდა ძალიან დიდი აქტივობით და იქ მოდიოდა 4000, 5000 ამორჩეველი, წელს 1500 ამორჩეველი მოვიდა 4 საარჩევნო უბანზე. ეს ის ხალხი იყო, რომლებმაც თვითონ გამოთქვეს სურვილი, თავიანთებას სურვილით მივიდნენ და აირჩიეს ის კანდიდატი, რომელიც მათ სურდათ. და თუ წინა ჩვენ გადავიხედებით უკან და დავინახავთ თუ როგორი ჩერდნენ ისინი და რა ფაქტორები იყო გავლენილი, აი ეს მოისპო არაცერთი სოფელი, არცერთი ქალაქში, მეთუმეტეს არცერთ სოფელში ძალდატარება, არავითარი ადმინისტრაციული რესურსი, არავითარი მანქანებით მიყვანა
არა და ესე არ ყოფილა. და აი მან გამოიწვია ეს დაბალი აქტივობა, მაგრამ მე მჯერა როგორც აგერ ბატონმა აბრძანა რომ მომავალ წელს როდესაც იქნება ადგილობრივი არჩევნები, თქვენ ახალ თუ ძალიან დიდი იქნება აქტივობა. და არ ნაკლებს 60%-ის. მე პირადად ვთვლი რომ არჩევნები სამართლიანად ჩატარდა. არჩევნები მარტო არჩევნების დღე არ არის, კენჭის დღე არ არის. წინა საარჩევნო პროცესი საკმაოდ ობიექტურად რომ თქვა საკმაოდ ღია და თავისუფალი იყო. ზეგან ახსენეს რომ ფულმა მოიგო, ფული იგებს არჩევნებსო. აი, რამდენად სასაცილოს არ უნდა იყოს ბანერები, სარეკლამო ბანერები ქალაქში. მოსახლეობა თელავლები არა ვართ. ყველაზე მეტი ვისი იყო გამოკრული. Ну, в любом случае, Маргвелашвилис банერები имазе მეტი არ იყო, ვიდრე თუნდაც ნათელაშვილის ან თარგამაძის ხები უფრო მეტი იყო. სატელეფონო ხაზია ჩვენი ტელემაყურებელი, რომელსაც მივესალმები. მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. მოგესალმებით. მართლაც ხალხში არის დაწესილი მიზლისლი. უკვე არაფრის იმედი აღარ აქვს. ოცნებები დაგვისხრიეს და რა აქვს ახლა საამაყო ოცნებას მე არ ვიცი. სამართლიანობა არ აღდგა, ეკონომიურად ვარ ძალიან გაჭირვებულები და კიდევ მრავალი ათასი პრობლემა გვაქვს. რა არის აქ საამაყო არჩევნებიდან არჩევნებამდე ვიცხოვროთ მარტო და ვიცოცხლოთ მანამდე. ხალხი საერთოდ აღარ მოვა, მე ასე ფიქრობ არჩევნებზე. 40% მოვიდა, მე რო შეიძლება 20% მოვიდეს, მეტი არ მოვა. უკვე დაიღალეთ და მე ნამდვილად ვეთანხმები ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლებს. მან ფინანსები წვეტავს ყველაფერს და ეგ ფინანსები არჩევნებზე რაც იხარჯება, ხალხს მოახმარო მიჯობია. გაუბედულებული ხალხი რო დადის ამ ქვეყანაში. დიდი მადლობა სატელეფონო ჩართვისთვის. ალბათ ოცნებამ უნდა უპასუხოს ოცნების წარმომადგენლებმა. დაუნგრიეთ თუ არა მოსახლეობას ოცნებები და ამიტომ მოვიდა ნაკლები. მოვიდნენ ნაკლები ადამიანები ამარჩევნებს. კი, პასუხებ, ნამდვილად არ დაგვინგრეუნია პირიქით, ჩვენ ვაშენებთ ალბათ ყოველთვის ავაშენებთ, მაგრამ ძალიან ძნელია 9 წელიწადში დაანგრეული. ჩვენ 1 წელიწადში ავაშენებთ. ძალიან ძნელი არის ადამიანს, რომელსაც უჭირდა და 1 წელიწადში ეკონომიური ის. მე უბრალოდ კახეთის მაგალითზე გეტყვით. რაც კახეთში გააკეთა თუ ვისმე, ოდესმე, როდესმე გააკეთა ის, რაც გააკეთა ქართულო ოცნება. სეთყვისგან დაანგრეული, ქარიშხლისგან გადახდილი კრიშები და რა ვიცი ხა სად ჩამოვთვალო. ყველაფერი აუნაზღაურდა. არასოდეს არ აღყოფილა ის დახნული სასოფლო სამეურნეო მიწები, რომელიც წეს დაიხრა. თქვენ ალბათ კარგად იცით, რომ ის მიწები იყო ცარიელა მიგდებული ამ 9 წელს განმავლობაში და ადამიანები ვერ შოულობდა, ვერაფერს იქნა და ის მიწად განადგურებული იყო. 2013 წელს მოიხრა ის მიწები, ეს ვაუჩერები და ისინი რომ დარიგდა, ამის საშუალებით მოიხრა დაითესა იქ სოფლის მეურნეობის პროდუქტები. დღეს გადით ნახე რამდენი ხორბალია, რამდენი სიმინდი არის მიღებული. ეს ყველაფერმა ხო ის გლეხი, რომელიც იყო ჩავარდნილი, ცოტათი ამოსია. მომოარწეს უფრო მეტი იქნება. მე გაგახსენოთ ბიძინა ივანიშვილის სიტყვებს, რომ პირველი წელი იქნება ძალიან მცირე, მეორე წელი იქნება უკეთესი და შემდეგი წელი იქნება უფრო უკეთესი, უკეთესი და ჩვენ ახლა გვინდა რომ ახლა ერთნაირად ეს ძველი დრო ამოუწიოთ და ძალიან კარგად ვიცხოვროთ. ნუ რას უკაცრავად და ნუც ვიქნებით ოცნება თავისი სიტყვა თქვა და ითხის გვედერა და ძალიან ვთხოვ მაყურებელსაც და ყველასაც რომ ესე იგი დროა საჭირო ამისათვის. იგივე სიმართლე იქნება ის სიმართლეც. ცოტა ხან დაიცადეთ და ყველაფერი იქნება ძალიან კარგი. თქვენის ნებართვით დავამატებდი კიდე თუ შეიძლება. უნდა გავითვალისწინოთ ის გარემოება, რომ ამ ერთი წლის განმავლობაში კოჰაბიტაციის პროცესი იყო. ძირითადში ეს იყო ორხელისუფლებიანობა. გარდა ამისა, როგორც ბატონმა მერაბმა ბრძანა, დავამატებ, ეს არის უფასო წიგნები სკოლებთან დაკავშირებით. ხო გააკეთა ოცნება. ეს არის გადაუდებელი სამედიცინო დაზღვევა. ეს არის სწავლა განათლებაში ძალიან ბევრი ფაკულტეტებში. გადასახადი აღარ არის ბატონებო. ადამიან შეუძლია ისწავლოს. და ეს ყველაფერი და კიდევ მრავალი სხვა, ეს ყველაფერი ხო დასაწყისია. გვაცადეთ ბატონებო, ყველაფერი კარგად იქნება. კარგი და ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის წამყვანი. ეხა ნაციონალების ფრაზა გამახსენდეს ინც ესე ამბობდნენ ხოლმე გვაცალეთ, გვაცალეთ. ა ბატონო, იმა 9 წელი უაცალეთ და დაგვამხეს თავზე ყველაფერი. მე რომ ამთავრობა კოჰაბიტაცია შემოგვაჩეჩა, რომ კოჰაბიტაციაო, თუ ფიქრობ რომ ადამიანები ვიღაც არის დამნაშავე, ხო?
ერთი წელი რატო ასდი? ერთი წლის შემდეგ ჯი? ანუ შენც იმის დანაშაულზე თუ არის ხუჭაო? 20000-მდე პოლიტპატიმარი გამოსს, აღიარეს პოლიტპატიმრის სტატუსი მისცეს. ანუ ეს ნიშნავს, რომ მოსამართლემ ტყუილად ჩასვა ისინი ციხეში. რომელი მოსამართლე დაისაჭა ხალხო? ანუ ხალხს ადრე ვინც სარგებლობდა ყველა იმ სარგებლით, რასაც სახელმწიფო აძლევდა ხალხს, დღესაც ისევ ისინი სარგებლობენ და ვისაც ადრე უჭირდა და დაჩაგრული იყო, დღეს ისევ დაჩაგრულია. აი მაყურებელმა თავისი აზრი ნაცვლად გამოხატა. იმიტომ არ მოვიდა მე ხო ადრევე აღნიშნე ეს, რომ ხალხი გოხდება, რომ რაღაცა ხომ მაინც უნდა შეიცვალოს ერთ წლის მანძილზე. ანუ ეხა მოიდებენ მიზეზად, რომ იქით ადგილობრივ არჩევნებამდე გვაცადეთ. მე ეს მის ბატონო ძნელია ყველა დაპირების შესრულება, მაგრამ დაჩაგრული თუ ადამიანი, თუ იმას რაც წინა ხელისუფლებამ დაუშავა, ვიღაცა პასუხი არ აგებინა, ამ ადამიანმა არ ეგზნო რომ ხელისუფლება ზრუნავს ამაზე. რა უნდა ქნას? შეხედეთ ადგილობრივ ხელისუფლებაში, შეხედეთ სხვადასხვა ინსტანციებში, ისევ ის ხალხია, ვინც წინა ხელისუფლების დროს იყო და ვინც ჩაგრებოდა, ვინც სამსახურის გარეშე იყო, ისევ ისე დარჩა. და ქართულ ოცნებას რა თქმა უნდა ეს უნდა შეცვლილიყო მთავრობა. ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ძალიან ბევრი კარგი გააკეთა ნამდვილად ბიძინა ივანიშვილმა, მაგრამ ეს არ უნდა დავაყვეთროთ რა ქართულ ხალხს. ეს მთავრობა ბიძინა ივანიშვილის იმიტომ მისცა ხმა ხალხმა, რომ უნდა გააკეთოს ის, რაც დაპირდა. ეს არის თორე, თუ დავაყვეთროთ რა ჩვენს გაგიკეთეთ, ჩვენს გაიკეთეთ, რატომ აყვედრი შენახარ ხელისუფლება? მაშინ მე დამაცადონ. აი ნოდარ ეჟიშვილის მე დამაცადონ, მე მოვალ მაშინ პრეზიდენტად და მე გავაკეთებ. რატო უნდა ვაყვედრო მე ქართულ ხალხს, ხო? ანუ ეს არის პრობლემა. ერთ წელში ვერ გავაკეთებთ დროუნდ. ერთი წელი არის გასული ჯერა, გვაცადეთ ბატონო. 4 წელი რჩება კიდე. მესმის, მაგრამ აქ არის საუბარი ფუნდამენტურ ცვლილებებზე. ის რომ ვიღაცამ ცოტათი მაინც უნდა ამოისუნთქოს, ის რომ სოციალური დახმარებები მოუხსნეს ხალხს უსამართლოდ და ისეთ ხალხს ქონდა დანიშნული, ვისაც საერთოდ არ ეკუთვნოდა, ისევ ისე გძელდება ეს. აქ ხალხს ეს ტკივილი აქვს, თორე მე იმაზე არაფერს არ უძახი, ეს უნდა შეცვლილიყო. წინამთავრობამ საერთოდ ბოლო მოუღო ქართულ ხალხს, საერთოდ დაჩაგრა და ზედ გადაუარა. აღარ საერთოდ ქართული სახელმწიფოებრიობას უკვე საფრთხე შეუქმნეს ისეთ დღეში ჩააგდეს. მაგრამ რაღაცა ძურები ხო უნდა წავიდეს? კოჰაბიტაცია, როდემდე უნდა გაგძლდეს ეს კოჰაბიტაცია? მე მინდა უბრალოდ ტელემაყურებლებს მივმართო, რომ არ გაგიჩნდეთ ასოციაცია, რომ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები არიან უმცირესობაში. მინდა გითხრათ, რომ მე გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად დავპატიჟე ქართული ოცნების, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის და ბუჯანაძის პარტიის მხარდამჭერები, ადგილობრივი შტაბის წარმომადგენლები, თუმცა ჩემი მოპატიჟება ვინც მიიღეს არიან სახეზე ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის და ქართული ოცნების წარმომადგენლები და დარბაზში აგრეთვე გვესწრებიან დემოკრატიის სკოლის და მებრძოლ პატრიოტთა კავშირის წარმომადგენლები და რაც შეეხება მთავარ კითხვას, დიახ, არჩევნების მსვლელობას რამდენად დემოკრატიულად და სამართლიანად ჩატარდა არჩევნები. ე ბატონო, ამას ვერავინ ვერ უარყოფს. წინა ხელისუფლებასთან შედარებით გადავხედოთ რა პრაქტიკა დაგვიტოვა ის და როგორ ტარდებოდა არჩევნები და დღევანდელი არჩევნები თქვათ. ბოლო არჩევნები იყო ნამდვილად მეტად დემოკრატიული. იყო მშვიდ ვითარებაში, ყველა ადამიანს ჰქონდა თავისი აზრი დაფიქსირების უფლება, მაგრამ მე მაინც გავიმეორებ მაშფოთებს ის, რომ 60% არ მოვიდა. დღეს საქართველოს ყავს არჩეული პრეზიდენტი, ამორჩეველი, მოსული ამორჩეველი 40%-ის 70-10%-ით თქვათ გამარჯვებული. ეს არაფერს ასიხავლოს, არ უკადის და ის 23 კანდიდატი, რომელიც დღეს საქართველოს ფიქსირდებოდა, მე ვფიქრობ სირცხვილია. არ შემცხვევა ამის თქმა, თუნდაც იმ დრო თუ საქართველოსში არსებობს 23 ადამიანი, ვინც იმსახურებს საქართველოს პრეზიდენტობას და თუნდაც კანდიდატურის დაყენებას, მაშინ აღშენებული ვართ. ხო, უბრალოდ ეს მიმაჩნი არა ადეკვატურად და რაღაცა უკვე ხალხის დაცინვათ, რომ 23 კანდიდატია, რომელიც საერთოდ არც უნახია ქართულ ერს. რა თქმა უნდა, ეს არჩევნები იყო წინ გადადგმული ნაბიჯი და ახლადმოსული ხელისუფლებას აქვს საშუალება თავისი მიზნები განახორციელოს და მე მხოლოდ იმას ვისურვებდი, რომ მათ შეარჩიონ საკადრო პოლიტიკა გაატარონ სწორად. სწორად საკადრო პოლიტიკის სწორად გატარება გამოიწვევს იმ დაპირებების მაქსიმალურად შესრულებას. აი ამას ვიტყოდი მე. მე ვიტყოდი ასე, რომ ეს არჩევნები, რა თქმა უნდა, როგორც ყველა წინა გამოსული აღნიშნა, მათ აღნიშნეს როგორც პოლიტიკურ პარტიის წევრებმა თავიანთ გადასახედა, თუმცა მე ვიტყოდი, რომ ყველა ადგილობრივმა თუ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიამ გამოქვეყნა უკვე წინასწარი ანგარიშები, სადაც დადეს ისეთი ანგარიშები, სადაც
საუბარია იმ ანგარიშებში, რომ ეს არჩევნები იყო კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი. სხვა არჩევნებთან შედარებით ნამდვილად იყო გაუმჯობესებული, იყო ნაკლები ადმინისტრაციული რესურსი, წინასაარჩევნო კამპანია იყო საკმაოდ აკადემიურად და ღირსეულად წარმართული, იყო ახალი პოლიტექნოლოგიები შემოსული და ერთ-ერთი არჩევნები იყო, რომელშიც უცხოელი მარკეტოლოგები არიღებდნენ მონაწილეობას. ეს არჩევნები დაიგეგმა ქართველი პოლიტექნოლოგების ცოდნე ხალხის მიერ და ჩატარდა ვიტყოდი საკმაოდ ნორმალურ და მშვიდ ვითარებაში, რასაც მე ვსაუბრობ ამ საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციების დასკვნების, დადებულ დასკვნების საფუძველზე და არა ჩემი პირადი შეხედულებით. ერთ-ერთი გამორჩეული არჩევნები იყო დემოკრატიული, დემოკრატიის თვალსაზრისით, რაც შეეხება სამართლებრივ შეფასებას. უბნებზე იყო რაღაც გარკვეული ტიპის დარღვევები, რომელიც უფრო ტექნიკური ხასიათის დარღვევები იყო. არ ყოფილა საარჩევნო კანონმდებლობის ფუნდამენტური ტიპის დარღვევები, რაც შედეგების რაღაც გარკვეულ გავლენას იქონიებდა შედეგებზე, თუმცა ტექნიკური ხასიათის დარღვევები იყო. რაც შეეხება იმ ფაქტორს, თუ რამ განაპირობა ეს დარღვევები, ეს იყო საარჩევნო უბნების კომისიის წევრების არა კვალიფიციურობა, რაღაც გარკვეული კომპეტენტურობის სინაკლე, რაც გამოიწვია იმ თვალსაზრისით იმ ფაქტორმა, რომ უმრავლესობა იყო პირველად კომისიის წევრი და არ ქონდა ის საარჩევნო კანონმდებლობის კარგაცოდნის უნარი. და ზარია ეთერში, მივესალმები ტელემაყურებელს, გთხოვდასვა შეკითხვა გისმენთ. საღამომშვიდობის. აი, მთელი საღამო ვისმენ, როგორი ყველა აღფრთოვანებულია ამ არჩევნებით. მაგრამ მე რატომღაც მჯერა, როგორი თქვა ხოლმე სიგნელითო, რატომღაც მე მგონია, რომ სკოლარი იყო. აი, ზაფხულში ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა 6% გამოკითხვით და ორ თვეში მიიღეს 20-ზე ზევით. რატომ? ხოდა არ ვიცი, ალბათ ძალიან იყო ჩაღეს. მე კიდე რამინდა ვთქვა, რომ რასაკვირველია, ბაქრაძე ძალიან დიდი დამსახურებაა, კარგი ორატორია, წამყვანია, მაგრამ რაზე მისის ხახმა ხმა ვერ გამიგია. ამ რა ქვია, ფასადურ პოლიტიკას რახარ მაჩვენებ ამ ხალხს, ესე იგი ჩამოკიდული კაცის ცოცხალი ხორცები აგრიჩონ? აჭრან, რომ მაშინ მაინც აღარ მისცემ ხმა. არ ვიცი, მე რაზე მისცემ ხმა. ბაქრაძის მხარდამჭერი პარტიის ან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის იქნება და წინწავლე და აი მაშინ დაგვიდგება კარგი დღე. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რადგან არ იმყოფებიან დღეს სტუდიაში, ისინი ვერ გაგცემენ პასუხს შეკითხვაზე ბაქრაძესთან დაკავშირებით, მაგრამ რაც შეეხება შეთქმულების თეორიას ქართულ ოცნებასა და ერთიანი ნაციონალურ მოძრაობას შორის, ამის შესახებ ალბათ ქართული ოცნების წარმომადგენლები უფრო გაგცემენ პასუხს. არსებობდა თუ არა, კი ბატონო, ასეთი შეთქმულება? ჩემთვის ეს უცნობია. არასოდეს. ესეთი შეთქმულება ნამდვილად არ არსებობდა. ეხლა თელავში რომ მიიღო ნაციონალური მოძრაობა თავისი ხმები, ეს ამომრჩევლებზე დამოკიდებული და ნუ მისცემდნენ იმათ ხმას და არ მიიღებდა ამდენ პროცენტს. ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ეს არის ქართველი ხალხზე, ქართველ ამომრჩევლებზე დამოკიდებული და ეხლა ჩვენთან ეგ რა ვიცი, ხელა ზედმეტია მაგაზე საუბარი, რომ ქართული ოცნება რაღაცა გარიგებაში იყო ნაციონალურ მოძრაობასთან. რა ვიცი, ეს აბსურდ მოჩნია. ვეთახმები, არანაირი გარიგება, ჩემი აზრით და რაც მე ინფორმაცია მაქვს, არ აღყოფილა. რაც შეეხება იმას, რომ ზედა ეშელონებში ხომ არ შეიძლებოდა ყოფილიყო? იცით რა არის, ზედა ეშელონებში როგორც გინდა გარიგება ყოფილიყო. ჩატარდა არჩევნები აქ რეგიონებში. მე თვითონ იყავი კომისიის წევრი, საარჩევნო კომისიის წევრი. ის რაც ხალხმა მისცა, ვისაც მისცა ხალხმა ხმა, ის ხმები დაითვალა. ზედა ეშელონებში ვისაც რა უნდა გარიგება გაეკეთებინათ, ქვევით რაც მოხდა, ის მოხდა. ეგ არის დაფიქსირებული და ეხლა ივანიშვილი მოელაპარაკა ბაქრაძეს თუ არ მოელაპარაკა, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ხალხმა მისცა ხმა და ეს ხმები ალაგია მაგიდაზე. მორჩა. ნუ არჩევნებთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ნაკლებად სავარაუდოა გარიგება, თუნდაც იმდენ რომ არ იქნება სწორად ვთქვა, საბუთები არ მაქვს იმის, რომ ესენი გარიგდნენ მეთქი, თუმცა ერთი რამ ცხადია. ქართულმა ოცნებამ უსასრულოდ გააგრძელა კოჰაბიტაცია, არ დაშლილა არც ერთი ნაციონალური მოძრაობის აქტიური წევრი, როგორც დასასჯელი იყო, და ფაქტი ის არის, რომ
ბიძინა ივანიშვილი ერთადერთ ოპოზიციურ ძალად თვლის ნაციონალურ მოძრაობას და მხოლოდ და მხოლოდ დიალოგზე, როგორც ოპოზიციასთან მიდის ბაქრაძესთან და ნაციონალურ მოძრაობას. თუმცა მანამდე კეთდებოდა განცხადებები იგივე ბიძინა ივანიშვილის მიერ, რომ პარლამენტში არიან ოპოზიციური ძალები, რომლებიც გაუწევდნენ ოპონირებას მართულ ძალას და ნაციონალურ მოძრაობას არც მიიჩნევდნენ ოპოზიციად. ამას რითი ხსნით? თუმცა ფაქტი, მოდი ფაქტებით ვისაუბროთ, ფაქტი სახეზია, რომ დღეს პარლამენტში მხოლოდ ორი ძალა არსებობს: ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნების კოალიცია. კოალიციაში ორი აზრი არსებობს იმაზე, რომ ერთმანეთში თქვათ არანაირი დაპირისპირება არ მოსულიათ, გარდა იმისა, რომ კობა დაუთაშვილი შეწინააღმდეგა რაღაც საკითხებს და დატოვა კიდეც კოალიცია. მეორე ძალა, რომელიც ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ვეტოს დაძლევაში თვითონვე ეხმარებოდა და ლოგიკურია, რომ ესეც მოხდებოდა და რიგ საკითხებში არ ეთანხმება. მაგრამ რეალურად, რასაც მე ვსაუბრობ, ბიძინა ივანიშვილი არცერთ არა საპარლამენტო ოპოზიციასთან არ გასულა მოლაპარაკებაზე და არ მიუნიჭებია პრიორიტეტი როგორც ოპოზიციისთვის. თუმცა დღეს საქართველოში დემოკრატიისთვის ის რაგზაც დაიწყო ქართულმა ოცნებამ, შეიძლება იყოს სწორი, რა თქმა უნდა, დემოკრატიისთვის, მაგრამ ის უნდა გაითვალისწინოს, რომ არასაპარლამენტო ოპოზიციაც ოპოზიცია და მათაც ხელი უნდა შეუწყოს განვითარებაში, რათა არ მოხდეს ისევ ორხელისუფლებიანობა მხოლოდ და მხოლოდ, როგორც იყო თქვათ აქამდე, ერთხელისუფლებიანობამდე მივედით. ეხლა ორხელისუფლებიანობამდე, მაგრამ ისევ მივდივართ ერთხელისუფლებიანობამდე, იმიტომ რომ ერთი კოალიციის ხელშია პრეზიდენტის კანდიდატურა, პარლამენტის უმრავლესობის კანდიდატურა, მთავრობა, მინისტრები, უშიშროების მდივანი, დაწყებული მთლიანი სტრუქტურა. ეს ისევ იმ არადემოკრატიულ პრინციპებამდე მიგვიყვანს, როგორც მიგვიყვანა ნაციონალური მოძრაობა იყოს ეხლა იქ შესული? არა. აბომშრატულობა. მე არ საუბრობ მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობაზე. სხვა არასაპარ პარლამენტში შესვლაზე არ ვიძახი. იმ გადაწყვეტილებებში, თქვა ეს რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინონ არასაპარლამენტო ოპოზიციისგანაც, იმიტომ რომ ისიც ოპოზიცია, ისიც ქმნის ქვეყანაში დემოკრატიულ რაღაც გარემოს. მე არ ვიძახი, რომ მაინცდამაინც პარლამენტში უნდა შეიყვანონ და თანამდებობებზე დანიშნონ, მაგრამ აუცილებლად გასათვალისწინებელი აქ არ არის მხოლოდ და მხოლოდ საუბარი ქრისტიან-დემოკრატებზე. აქ არის საუბარი ყველა იქ ლეიბორისტებზე და სხვადასხვა პარტიებზე. ისინიც ქმნიან დემოკრატიულ გარემოს. უბრალოდ უნდა მიეცეთ იმათაც საშუალება, რომ დააფიქსირონ თავისი აზრი და მოусმინოს. უბრალოდ მოусმინოს. მაგრამ არ უსმის არაუ. ბიძინა ივანიშვილი მხოლოდ და მხოლოდ მოლაპარაკებაზე მიდიოდა დავით ბაქრაძესთან და ნაციონალურ მოძრაობასთან. ივანიშვილი არასოდეს დავით ბაქრაძესთან მოლაპარაკებაზე არ წასულა, ეგ არის სიცრუე, ახლა მოდი მაგას რომ გავყვებით. რაც შეეხება კოჰაბიტაციას, ერთი წუთი ხელის ჩამორთმევაც კი მეგონი ტელევიზიით იყო გაშუქებული, რომ უსუფაშვილიც მივიდა მხოლოდ და მხოლოდ ბაქრაძესთან და ჰქონდათ პოზიციურ ოპოზიციურ მოლაპარაკებები. მე არ ვიძახი გარიგებები. ეს ყო ჩოლები პოლიტიკური მოლაპარაკება, მაგრამ ამ საპარლამენტო ოპოზიციის გარდა არსებობს არასაპარლამენტო ოპოზიცია. რას ფიქრობს ნეიტრალური ნეიტრალური ექსპერტი, რას ფიქრობს? დემოკრატიის სკოლის წარმომადგენელი, აპოლიტიკური ადამიანი გისმენთ? ა ლოგიკური შეფასება, ასე ვფიქრობ, რაც ერთი სუბიექტის მიერ იყო ჩამოყვებული, რადგან ეხ არსებობს საპარლამენტო უმრავლესობა და უმცირესობა, ასე არსებობს არასაპარლამენტო უმცირესობა, ხო? ამ შემთხვევაში ეგ შეხვედრა, რომელიც კონკრეტულად შედგა ნაც მოძრაობასა და კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლების ხრიდან, ეს იყო რა, ეს იყო ქვეყნის ხელისუფლებაში კანონ შემოქმედებით ორგანოში ყოფი პოლიტიკური პარტიების მიერ გარკვეული რაღაც საკითხებზე მსჯელობა ქვეყნის საგარეო საშინაო პოლიტიკას დაკავშირებით. ეხლა რაც შეეხება იმას, თუ ქრისტიან-დემოკრატების წარმომადგენელს არ ხდება ბიძინა ივანიშვილი, ეს მე ვფიქრობ კონკრეტული პარტიის პრობლემა უფრო ვიდრე ბიძინა ივანიშვილის. არც აქ რამე ტიპის ვალდებულება მას, რომ რაღაც გარკვეული ფორმით მას შეხვდეს. შეიძლება კეთილინება გამოიჩინოს გარკვეულ საკითხებზე, თუ ფიქრობს, რომ მისი ღირებულებები, მისი მსოფლმხედველობა მისაღებია, შეხვდეს და რაღაც გარკვეულ საკითხებზე ერთად დისკურსიის ფორმატში იმშელონ და რაღაც გარკვეული ტიპის შეთანხმებას მიაღწიონ. ამ შემთხვევაში ხო მას აქვს უფლება, მაგრამ მას არ აქვს რაღაც ტიპის ვალდებულება, რომ სხვა ტიპის შეხვედრებზე უზრუნველყოს ის, რომ არასაპარლამენტო უმრავლესობასთან უმცირესობას შეხვდეს, ხო? მე როცა ვარ ხელისუფლებაში, მე თუ მინდა შევხვდები არასაპარლამენტო უმცირესობას, ოპოზიციურ პარტიის წარმომადგენლებს, მინდა არ შევხვდები. ეს ჩემ პოლიტიკურ კურსია დამოკიდებული, ხო? რამე ტიპის ვალდებულება არ მაკისრია მე. ასე რომ მსგავს ტიპის ვალდებულება და მსგავს ტიპის რაღაც გარკვეული ხედვა, რომ უნდა შეხვდეს, უნდა შეხვდეს, მე არ ვფიქრობ ვალდებულად, არ ვფიქრობ. თქვენ ფიქრობთ, რომ არაკისრია პრემიერს ვალდებულება შეხვდეს არასაპარლამენტო ოპოზიციას? რა თქმა უნდა, მე ვერ ვიტყვი, რომ არაკისრია ან არაკისრია, მაგრამ თუმცა პრემიერი, რომელიც არის პარლამენტის მიერ არჩეული და პარლამენტი წარმოადგენს ხალხს, სწორედაც ის არ არის რომელიმე კონკრეტული პარტიის და ამორჩევლის კუთვნილება, ის არის მთელი საქართველოს, ასე ვთქვათ, პრემიერია თუ პრეზიდენტია, ის ვალდებულია ნებისმიერ
საქართველოს მოქალაქეს მოусმინოს და გასცეს არსებულ კითხვებზე პასუხი. ხოლო რაც შეეხება ასე ვთქვათ, რატო ხდება ნაციონალურ მოძრაობას და კოჰაბიტაცია გრძელდება და ასე შემდეგ, მე ვთვლი, რომ ეს არის სწორი მიმართულება ქვეყნისთვის, რადგან რადიკალიზმა დავინახეთ სადამდე მიგვიყვანა, ყოველთვის ქვეყანა იყო რადიკალიზმისკენ მიმართული და რევოლუციების სამხედრო გადატრიალებები და ასე შემდეგ. ამ შემდეგ დღეს მოხდა ის, რომ შეცვალეთ მშვიდობიანად პარლამენტი და ასე ვთქვათ, ხელისუფლება, დღეს რამდენიმე დღის უკან შეცვალეთ პრეზიდენტი მშვიდობიანი გზით და პოლიტიკა ეს არის კომპრომისებისა და დიალოგის ხელოვნება და საქმე. სწორედაც დიახაც უნდა შეხვდეს, უნდა ისაუბრონ, რადგანაც ნაციონალურ მოძრაობას ყავს თავის ამომრჩეველი 26%-ია თუ 40%-ია, ის წარმოადგენს ხალხის ხმას, სწორედ უნდა დასხნი პარლამენტში იქნება თუ ნებისმიერ ადგილას, დიახაც უნდა შევიდნენ გარიგებაში, ოღონდ ღია გარიგებაში და საჯაროდ თქვა, რომ ეს არის და ესეთი რამები იყო კიდეც, თუნდაც საგარეო პოლიტიკის განსაზღვრის მიმართულებით, იგივე განათლების პოლიტიკის შემუშავებაში და ასე შემდეგ. ეს არის პოლიტიკა, ეს იმართება ნამდვილი ნორმალური ქვეყანა, თუმცა ბევრი გვიკლია ნამდვილი პოლიტიკურ აქტივობამდე და ღია სამოქალაქო და საერთოდ ღია საზოგადოებამდე, თუმცა არის გადადგმული ნაბიჯები და ეს მივესალმები მე როგორც აპოლიტიკური ადამიანი, ამას ჩემთვის არ არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა დამნაშავე უნდა დაისაჯოს, უნდა წავიდეს ციხეში, თუმცა არ არის ჩემთვის ის მნიშვნელოვანი, ყველა წავიდეს ციხეში და ყველა წინახელის კანდიდატს ჰქონდა ასეთი სლოგანი, ყველანი ციხეში. ციხეების წარმომადგენელი ერთ დღისით მოხსნა და გაუშვათ სამსახურიდან. აღმან მიგვიყანა აი იქამდე დღეს სადაც ვართ, ყოველთვის იცვლებოდა ხელისუფლება და მისდევდა იმას თავისი კადრები და ასე შემდეგ. დღეს მოხდა მე თვლის სწორი კურსიაც და სწორად მიდის ქვეყანა, ხელისუფლების ცვლას არ მოსდევს ადგილობრივ დონეზე, ანუ კატასტროფული ცვლილებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი წუთით დავამატებ ორიოდე სიტყვას. აი მარტივ რამეს ვიტყვი, დემოკრატია თვითონ რა არის? ხალხის მართლობა. თუ მე მეკითხებ. არა, დემოკრატია არის უმრავლესობის მართლობა უმცირესობის უფლებების დაცვით. უმრავლესობა ეს არის ის ხალხი, რომელმაც აირჩია სხვადასხვა პრემიერ-მინისტრი, პარტიის მიერ არის, პარტიების კოალიციის მიერ არის. აი პრეზიდენტია ყველა, სწორედ პრემიერი არის პარტიის. კანონით ეგრეა. ეხლა რაც შეეხება შეხვედრებს. იჩით რამდენი პარტია საქართველოში? 220-ზე მეტი. ახლა 250-ია თუ არის, მაგრამ 20-ზე მეტი. ახლა დღეში ერთ პარტიას რომ შეხვდეს პრემიერ-მინისტრი. დაფიქრეთ უბრალოდ. შაბათკვირა გამოვაკელით და გამოვარო, სხვა არაფერი არ უნდა აკეთოს. არ გიფიქრიათ ამაზე? ყველას ერთად რომ შეხვდეს, თვითონ წარმოადგენეს, როგორ ჟურნალისტებს ხვდება ხოლმე მაგალითად. ერთად რომ შეხვდეს, ეს პარტიები ერთმანეთს შეჭამენ. იმის წარმოადგენლები. არა მე მინდა, არა მე მინდა. Ну, ჩვენი ამბავი ყველა მიჩით და ესე მოხდება. პარტიების აქვს ერთადერთი, აი როგორც დოღის ცხენებისთვის არის დოღი, ხო? აი ჯირითობა. პარტიების ეს არის არჩევნები. არჩევნებში პარტიები უნდა მივიდნენ გარკვეულ ბარიერამდე, რომ მათთან ლაპარაკი ღირდეს. ანუ არ ღირს სამ პარტიებთან ლაპარაკი თქო. ხალხი არ უჭერს მხარს. ხალხის მხარდაჭერა შედება არჩევნებში. ეხლა რო ვილაპარაკოთ, წინა არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები იყო, ნუ მართლა აი გარდამტეხი. იქ მოხდა ორ ძალას შორის დაპირისპირება. ძველი და ახალი. ის არ არის მაჩვენებელი. საპრეზიდენტო არჩევნებზე ახლა 23 კანდიდატი რომ იყო, კი სამარცხვინო და რაღაცა, მაგრამ აქ მოხდა კიდე სხვა რამ. მოხდა მოსინჯვა, პოზიციების მოსინჯვა. მე ასე ვთქვი. ხუთი პარტია, ხუთი კანდიდატი, რომელმაც ასე თუ ისე რაღაცა შედეგები დადო. დანარჩენი, ნუ 1%-ის ფარგლებშიც კი არ არიან. კი ბატონო, ანუ ვერ დავეთახმები იმას, რომ ვთქვათ, რომელიღაც პარტიებს ხარს არ უჭერს მოსახლეობა, არა იყო ოცნებასავით 60% და ნაციონალებით 25%, ამიტომ არ უნდა მოусმინო. თვითონ ქართულ ოცნებაში საკმაოდ ბევრი პარტია შესული კოალიციაში და დამიჯერეთ ბიძინა ივანიშვილის გარეშე, შეიძლება 0%-იც ვერ არის, არც 0%-ს ვერ გასცილებოდნენ, ხო? ძალიან მარტივია და ამას ვერავინ ვერ უარყოფს. მაშინ გამოდის, რომ თვითონ თავის ხალხსაც არ უნდა ელაპარაკოს ბიძინა ივანიშვილი. მე არ მაქვს ამაზე საუბარი, 250-ვე პარტიას უნდა შეხვდეს. აქ კვეთრად არის გამოკვეთილი 7-8 პარტია, რომელიც ქმნის ამინს საქართველოში. მოდი თქვათ, 1% აიღეს თუ 2% ქმნიან მაინც ეს თუ ისე ამინც, ყავთ ისეთი ლიდერები, რომელიც ქმნიან ამინც და
საქართველოს ისტორიაში საკმაოდ დიდი მნიშვნელობა გააჩნიათ. შალვა ნათილაშვილი, მოდი, ქრისტიან-დემოკრატიები თუ ახალი პარტიაა, შალვა ნათილაშვილი, თქვა სხვა პარტიები, რომლებიც მოდიან 10-15 წელია პოლიტიკაში ტრიალებენ, სხვა თუ არაფერი ღირს მაინც რომ შეხვდე პრემიერ-მინისტრი ხარ და იმათაც ქართული ხალხის ბედი აღელვებს. ის 1% ამორჩეული ხალხი არ არის, ეგაცო. ისინი ხო ხალხი არიან და ხალხის აზრია 1000 კაცია, 2000 კაცია, იმათაც ხო შეიძლება მოუსმინოს პრემიერ-მინისტრმა. ასე რომ ვერ დავუნდა ბატონ ივანოვიჩ დაგვეჩაგრა შეთქმულების თეორიასთან დაკავშირებით, აზრი არ გამოგითქომ და მე უკვე დავსვა მებოლო შეკითხვა. კი, ჩემ აზრს გეტყვით და დავაკეთე. შეიძლება თუ არა ასეთი თეორიები. Ну, небесмир теориас აქვს არსებობის საფუძველი, აბსოლუტურად небесмирს. მათ შორის აბსურდულსაც კი. Ну, რაც შეეხება ამ დღევანდელ მდგომარეობას და დღევანდელ სიტუაციას, небесмири ხელისუფლება არის საზოგადოების სარკე. აი, დღეს ჩვენი საზოგადოება არის ისეთი, როგორც ჩვენ გვაქვს ხელისუფლება. აი, ჩვენი სარკე არის ეს. ეს კარგი არის თუ ცუდი არის? Ну, მე ვთვლი, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი ყოველ შემთხვევაში. ქართული ერისთვის ჩვენი საზოგადოებისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი არის და მე როგორც ქართველ კაც, როგორც საქართველოს მოქალაქეს მიხარია, რომ ჩვენმა ერმა გამოხატა თავისი ნება და ეს იყო არ იყო ეს ზალდატანებით გამოხატვა, თავისი ნებით მივიდა საზოგადოება, თუნდაც ის მცირე პროცენტი, მაგრამ ეს იყო თავისით მისული, არ იყო ეს ძულებით და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე დიდი იმედი გვესახება ქართველებს, რომ ჩვენ დიდი წარმატებები გველის წინ. და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვა, თუმცა ეს შეკითხვა არ არის ჩემი, ეს ის შეკითხვაა, რომელიც დასვა ტელემაყურებელმა გადაცემის პირველ ნაწილში, როდესაც დარეკა, არის თუ არა ეს არჩევნები მის განსაზღვრელი, რომ ჩვენთან დემოკრატია ყავის, ასე ვთქვათ, და კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით როგორ გვაქვს საქმე? ყველაფერი ფარდობითი არის და წინასწრებთან შედარებით ბრწყინვალე არჩევნები ჩატარდა წელს. და იმედი გვაქვს, რომ სამომავლოდ უფრო კარგი არჩევნები ჩატარდება უფრო მაღალი ხარისხის დემოკრატიით. კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა. ყველაფერი ჩატარდება კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად, ეს არის. ამას გვავალდებულებს არჩევნებს. ხოდ არჩევნებს არ გულისხმობ ზოგადად კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით, როგორ გვაქვს საქმე? რამდენად მეფობს კანონი, ასე ვთქვათ, საქართველოს? რამდენად ვიცავთ კანონს? გასაგებია, ყველაფერი შედარებითია და წინა წლებთან შედარებით პრობლემა არ არის, დიახ, მეფობს კანონი უკვე საქართველოში. და იმეფებს კიდევაც. მე ვიტყოდი ხლა კოჰაბიტაცია რამდენჯერ მიახსენეს. და იმ სასამართლოები, რომელთა სასამართლოები დღეს გვაქვს, ის პროკურატურა, რომელიც ნაწილობრივ უკვე გამოსწორების გზაზე არის დამდგარი, მე მგონი ეს ყველაფერი თავის ადგილს დაეკავებს და გვექნება ნამდვილად უზენაესობა კანონის მიმართ. რაც შეეხება არჩევნებს, მე მგონი ყველა აქ და ასევე მთელი საქართველო იმის მოწმეა, რომ ეს არჩევნები ჩატარდა ნამდვილად ობიექტურად და სამართლიანად. და აგერ ჩემ მეგობარს ვეთანხმები ისე, რომ დაიჯეროთ, რომ ამის შემდეგ ყველა არჩევნები ჩატარდა ეს უნდა ქართულ ოცნებას, რომ ადამიანი ძალით კი არ მიეყვანათ იქ. არამედ ადამიანი თვითონ მისულიყო, გამოეხატა ის. შემდეგ უფრო უკეთესი იქნება. პროგრამებს აიკითხავს ქართველი ხალხი და ის პროგრამებს შესაბამისად მისცემს ხმას. და დაინახავთ კიდევ ვიმეორებ იმას, რომ ადგილობრივ არჩევნებზე ადამიანები მისცემენ როგორც პროგრამას ხმას, ასევე იმ პიროვნებას, რომელიც თქვა თელავისთვის გააკეთებს სიკეთეს და თელავისთვის იქნება სიკეთეს მატარებელი ადამიანი. და ქართველი ხალხი დაინახავს ახლ წლებში, რომ ეს ყველაფერი უფრო წისვლით იქნება წარმატებული. Ну, арченес რა შეიძლება იყოს ობიექტური, წინა წლებთან შედარებითაც და ისედაც საკმაოდ სამართლიანი იყო. საერთაშორისო ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყნის პირობებშიც კი საკმაოდ სამართლიანი არჩევნები იყო. რა შეიძლება კანონის უზენაესობას, ну, ღმერთმა ქნას რომ ეს იყოს ჩვენთვის. ჯერჯერობით მე პირადად, ეგ ჩემი პირადი აზრია, მე არ ვთვლი რომ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც კანონის უზენაესობა არის პრიორიტეტი. მარტივ რამეს გეტყვით. ქუჩაზე რომელი გადადის ჩვენი თელაველი, იქ სადაც ის ზებრას რომ ეძახიან დახაზული რომ. აი, სანამ იქ არ გადავალ, სადაც გადასასვლელია, ხო? არანაირი კანონის უზენაესობა, ეგეც კანონია. არანაირი კანონის უზენაესობაზე ლაპარაკი არ არის. სურვილი გვაქვს, არის. პოსტის წინ არის კიდე. გვიან დახაზეს ეთყობა და ჯერ ვერ შევეჩეს. მაგას არ აქვს შეიძლება, აი ეგ არის ელემენტარული მარტივი რამეა. აი აქედან სანამ ადამიანი თვითონ შიგნით არ არის კანონისადმი, პატივისცემით განშავლული, ხო? ნუ სხვას ვერ მოსთხოვს. და ასე რომ უზენაესობა იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ვიქნებით მზად ამისათვის.
არავის არ არის დამოკიდებული ჩვენზე. Ну, რა თქმა უნდა, მე ვერ ვიტყვი, რომ ეს არჩევნები არის დემოკრატია, ამ არჩევნებში აყვავდა, იმიტომ რომ მხოლოდ ეს არჩევნები არ განსაზღვრავს და მხოლოდ არჩევნები არ განსაზღვრავს ქვეყანაში დემოკრატიის აყვავებას. მე ვაღგერებ, რომ იყოს საკმაოდ დემოკრატიული არჩევნები, რომელიც დემოკრატიული პრინციპების წინსვლას შეუწყობს ხელს. თუმცა ქვეყანაში მიმდინარე ეს მოვლენებიც, რა თქმა უნდა, დემოკრატიული პრინციპებს ეფუძნება და მე მინდა, რომ კიდევ ერთხელ მიულოცო გამარჯვებულ პრეზიდენტს, გამარჯვებულ პარტიას, უსურვო წარმატებები, გამძლეობა. საქართველოს წინსვლა, ერთსულოვნება ამ საქართველოში კოტი დაპირებების შესრულებაში, რაც ქართული ხალხს დაპირდნენ და მე ვფიქრობ არც ერთმა ოპოზიციურმა ძალამ ხელონურად ხელი არ უნდა შეუშალოს, პირიქით ხელიც უნდა შეუწყოს ამ პროცესების წინსვლას. სამწუხარო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არ იყვნენ აქტიური, ძალიან ბევრი რეპლიკა მქონდა მათთვის მომზადებული და ბევრი კითხვა. შეგიძლიათ აქედან გაგზავნოთ რეპლიკები? ადგ მე აი სწორედ ეს მინდა, რომ წინა ხელისუფლებასთან შედარებით მე მინდა ეს გავაკეთო სამართლიანობა. დღეს რა თქმა უნდა, აი მიუხედავად იმისა, რომ მეგონ მაყურებელი ცხედავს საკმაოდ ბევრი რეპლიკა უისროლეთ ყველანდელი თავრობის მიმართ, მე მიხარია, რომ არ მეშინია, რომ გავალ ვიღაცა დამადგება, დამირეკავს. აქამდე გეშინოდა? რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, ნუ ჩემ თავზე გამომიცდია და ამიტომ გეუბნებით. დღეს რო ხელისუფლებაში ისინი ყოფილიყვნენ, დამიჯერეთ ყველანი აქედან წავიდოდით უშიშროებაში ან სადმე პოლიციის განყოფილებაში და კარგად გავტყეპავდნენ და გამოგეშენდნენ. დღეს ასეთი შემთხვევა ქონია? არა, ნუ მაგ შემთხვევამდე არ მიუსულვარ, თუმცა ბევრი არ დაკლებია. ვინჯერ დიდი დროა მაინც ისე დასკვნას ხო? ნუ არა, დღეს მე მართლა თამამად ვიძახი, რომ ამ ხელისუფლების დიდი პლუსია, რომ თამამად საუბრობთ და ეს თამამი და ჯანსაღი კრიტიკაც, რა თქმა უნდა, მისაღები უნდა იყოს, თუნდაც იმიტომ, აი წინა ხელისუფლება რომ ამას არ იღებდა არავისგან, იმიტომ მიიყვანეს ქვეყანა დასასრულამდე და აი ქართული ოცნება, თქვა, ეს თუ ისე ცდილობს შემოაბრუნა, ხა იმაზე თვალებს ვერ დახუჭავთ, რადიკალურად შემოაბრუნა სიტუაცია სიტყვის თავისუფლების ხრივ, თუმცა სრული, თქვა, დემოკრატიისთვის და სამართლიანობის აღდგენისთვის, რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანი თუ არა, რამოდენიმე მაინც უნდა დაისაჯოს იმ დანაშაულისთვის, რა დანაშაულიც ქვეყნის ხალხის წინაშე მიუძღვით. მე მივესალმები ამ პროცესი. მე დავუმატებდი რამოდენიმე სიტყვას ამ საკითხთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მე მიხარია, რომ დღეს უკეთესი სიტუაცია არის საქართველოში, ვიდრე იყო გუშინ. და უკეთესად იქნება სიტუაცია იმ შემთხვევაში, თუ ახალი ხელისუფლება, ახალი მთავრობა გაატარებს სწორ საკადრო შერჩევას და სწორ საკადრო პოლიტიკას. ხო, რამდენჯერმე ახსენეთ საკადრო პოლიტიკა, ანუ უკმაყოფილო ხართ იმ საკადრო პოლიტიკით, რასაც ხელისუფლება ატარებს? არა, უკმაყოფილო არ ვარ, მე მაგას არ ვიძახი, უკმაყოფილო არ მეთქი. მე მინდა, რომ უკეთესი საკადრო პოლიტიკა, საკადრო შერჩევა გაატარონ, რადგანაც ეს არის იმის საწინდარი, თუ როგორ განვითარდება ჩვენი ქვეყანა. მოიყვანენ პროფესიონალებს, პროფესიონალ წავა საქმე. მოიყვანე პატრიოტებს, პატრიოტულად წავა საქმე. ანუ რამდენად კარგ ხალხს მოიყვანენ, თავის გვერდზე დაიყენებენ, იმდენად უკეთესად წავა ჩვენი სიტუაცია და ჩვენი საქმე და ანუ უფრო უკეთესად აშენდება ჩვენი სახელმწიფო და საქართველო. აქედან გამომდინარე, აი სწორედ ეს საკადრო პოლიტიკა წყვეტავს ჩვენ წარმატებას და ჩვენ წინსვლას. თუ პროფესიონალებიც იქნებიან და ამავე დროს პატრიოტებიც, მაგას რა ჯობია? ეგ არის უკეთესი სიტუაცია, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სწორედ მაგაზეა საუბარი, რომ საქართველოს ჭირდება სწორე საკადრო შერჩევა, სწორე საკადრო პოლიტიკა, რომელიც წინა ხელისუფლების მიმართ არ ტარდებოდა აბსოლუტურად. ანუ კითხვა იყო, რამდენად დემოკრატია, რამდენად ჩაითვლება კი დემოკრატიის აყვავება, ჩატარებული არჩევნები და რამდგომარეობაა კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით საქართველოში. რა არის შესასრული? გაიზარდა თუ არა დემოკრატიის ხარისხი რადიკალურად ამ არჩევნების შემდეგ თუნდაც? ნუ ვერ ვიტყვით, რომ ყვავის და რადიკალურად შეიცვალა, თუმცა როგორც აღნიშნეს, შეიცვალა და ნამდვილად იცვლება უკეთესობისკენ. ამ ჩვენ მივდივართ ნაბიჯ-ნაბიჯ, რაღაც გავდივართ ეტაპებს, რომელიც ნამდვილად ესეთი სახადივით არაც და მოვიხადოთ და გადავიდეთ შემდეგ ეტაპებზე. მე ვთქვი, ეს რაღაც პატარ-პატარა გამოცდებს ნენელა ვაბარებ, ნენელა მივიწევთ წინ. თუმცა ვერ ვიტყვით იმას, რომ საქართველოში დემოკრატია ყვავის. აიქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ქვეყანას აქვს ძალიან ცირე პოლიტიკური ცხოვრების გამოცდილება, არ გვაქვს ეს დემოკრატიაში ცხოვრების გამოცდილება. ქართულის დემოკრატია ცოტა სხვანაირად გვესმის და ყოველთვის მაგაზე მოგსაუბრებ. წეღან წინა გამოსვლელი საუბრობ და ჩვენში შიგნით უნდა შეიცვალოს. სწორედ ეს არის, რომ ჩვენი ღირებულებები ნამდვილად
შეიცვალოს არ უნდა მიუახლოთ იმ სტანდარტს და ვაღიაროთ, რომ ყველა ას და ყველა ასე ვთქვათ ოპოზიცია იქნება, ეს პოზიცია იქნება, თუ ეს შემდეგ უნდა ვითანამშრომლოთ და უნდა იყოს დიალოგი და უნდა იყოს მიმართული ყველაფერი იქით, რომ ხვიფიქროთ ხვალდენ დღეზე და არა გუშინდელზე, რა მოხდა და ვთქვათ 9 წელი იმათ დაანგრიეს, 10 წელი იმათ დაანგრიეს, 1 წელი ესენი ანგრევენ, არა ვიყუროთ უკან, არამედ ვიყუროთ წინ და ვიყუროთ მომავალზე და ვიფიქროთ ყველა მერთად გაუმჯობესებისკენ. რაც შეეხება არჩევნებს, ერთ-ერთი გამორჩეული არჩევნები იყო დემოკრატიის და სამართლებრივი შეფასების თვალსაზრისით. რაც შეეხება ქვეყანაში კანონის უზნაესობის საკითხს, აღსანიშნავია ის, რომ ქვეყანაში რეპრესიები აღარ არის სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ორიენტაციის, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ნიშნების მქონე ადამიანების დისკრიმინაცია აღარ მიმდინარეობს სახელმწიფოში, თუმცა ეს არ არის იმის განსაზღვრული ფაქტორი, რომ ქვეყანაში რაღაც გარკვეული კანონის უზნაესობის სტანდარტი ამაღლდა, სხვადასხვა ინსტიტუტები, სხვადასხვა პროცესები უნდა განვითარდეს იმისათვის, რომ ეს უფრო მეტად მაღლა-დამაღლა წავიდეს. რაც შეეხება ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულობას და დემოკრატიულ ღირებულებებს, ნიკამ როგორც თქვა, რაღაც გარკვეულწილად გავიზიარებ, ჩვენ ქვეყანას არ აქვს დიდი დემოკრატიული ისტორიის წარსული, სულ რამდენიმე წლის დემოკრატიული სახელმწიფო ვართ, რომელიც დემოკრატიას ახლა აშენებს. გარკვეულწილად ეს უკვე გაიარა ამერიკამ, დასავლეთ ევროპამ დაახლოებით 2 წელი საუკუნე ნახევარი და ეს ეტაპები მათ დაახლოებით გაიარეს ამ 2 საუკუნეში, საუკუნე ნახევარში და ეს ყველაფერი დავდები პროცესია ამ ყველაფრის და ამ ყველაფერს აქვს ხოლმე გვერდი ეფექტები, რაც ჩვენ ქვეყანაში ამ დროს ხდება. ასე რომ ესეთი რაღაცების არ უნდა შეგვეშვინდეს და უფრო და უფრო მეტად უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ უფრო მაღალი ხარისხის, მაღალი სტანდარტის და უფრო მეტად მოქალაქეებზე ორიენტირებული დემოკრატია ავაშენოთ, იმისათვის რომ ქვეყანა იყოს ძლიერი, იყოს ეფექტური და საზოგადოებაზე მოქალაქეებზე ორიენტირებული. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ პოლიტიკური პარტიების, არასამთავრობო ორგანიზაციების და ექსპერტების როლში უკვე დემოკრატიის სკოლის წარმომადგენლები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. აი ასეთი იყო დღევანდელი დღე დიალოგის ეთერში. ქვეყანას უკვე ჰყავს რიგით მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, რომელიც მუშაობას უახლოეს მომავალში ინაუგურაციის შემდეგ შეუდგება. მე გემშვიდობები და შეგახსენებთ, რომ გადაცემის ნახვა განმეორებით შეგიძლიათ თხოვა თანამგზავრის ეთერში 10:30 წუთზე დილით და ინტერნეტში ჩვენი ვებ-გვერდის მისამართია tanamgzavri.tv. გვიყურეთ, იაქტიურეთ, დაგვირეკეთ. გემშვიდობებით, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.